მოდი სახლი მატერია მრავალი წლის განმავლობაში არსებობდა საქართველოს ბაზარზე. შემდეგ სამწუხაროდ დაიხურა, მაგრამ ეხლა ხელახლა გაიხსნა, შეიცვალა ყველაფერი, ლოგო, სახელი, დიზაინერები, გვაქვს ახალი კოლექცია, შეიცვალა ინტერიერი, ანუ საერთოდ მოხდა მთლიანად განახლება. ეხლა ამჟამად გვყავს ორი დიზაინერი, ლიკა ჩიტაია და თათული ვათეიშვილი. ლიკა 7 წლის განმავლობაში მოღვაწეობდა მატერიაში და აქ მუშაობდა ჩვენთან ერთად. თათული ახლახანს ჩამოვიდა ლონდონიდან, იქ დაამთავრა სან მარტინის უნივერსიტეტი და ეხლა ჩვენი დიზაინერი გახდა. დღეს არის წარმოდგენილი თათულის და ლიკას ახალი კოლექცია, რომელიც მე ვფიქრობ არის ძალიან საინტერესო და გათვლილია ყველანაირი გემოვნების და ასაკის ადამიანზე. და ჩვენი კონცეფცია შეიცვალა, ანუ ჩვენ ვეპატიჟებით ქართულ დიზაინერებს, ისეთ დიზაინერებს, ვისაც არ აქვთ თავის მოდის სახლი და არ აქვთ იმის საშუალება, რომ ქონდეთ თავიანთი მოდის სახლი და ვიწვევთ, რომ ჩვენთან დაამზადონ თავიანთი კოლექციები, აქ შეიკერება, აქ დამზადდება მთლიანი კოლექცია და ჩვენი და მათი სახელით ერთობლივად გავიტანთ საქართველოს ბაზარზე და არა მარტო საქართველოს, ვაპირებთ უცხოეთის ბაზარზე გასვლასაც. ჩემ კოლექციაზე არის წარმოდგენილი ორი სახეობის, ერთი ცოტა უფრო მუქ ფერებში და უფრო casual, ყოველდღიური სვიტრები და მაიკები და პიჯაკები და მეორე კოლექცია უფრო გამოსასვლელი კაბები, ცოტა უფრო ღია ფერებში. ეს შეიქმნა ერთ თვეში. ძალიან ინტენსიურად ვიმუშავეთ ყველა, ძალიან მაგარი მკერავები და კონსტრუქტორები გვყავს და ერთ თვეში მე და ლიკუნამ, რომელიც მეორე დიზაინერი ახლა გახსნაზე, გავაკეთეთ ეს კოლექცია ძალიან ცოტა დროში. მე ვუსურვებდი მათ ძალიან დიდ წარმატებებს, იმიტომ რომ ძალიან კონკურენტული არიანი გარემო არის, ძალიან ბევრი დიზაინერი არის დამწყები თუ უკვე დაფუძნებული, თუნდაც ამავე ქუჩაზე და ვუსურვებდი წარმატებას.